საღამოში დობისა მეგობრებო, ეს არის რადიო სივრცე FM 98.5. დღეს პარასკევი და შესაბამისად ყოველთვის აი ამ დროს, აი ახლა კი არის 19:08. პირდაპირ ეთერშია რადიო სივრცის გეოპოლიტიკური და გეოეკონომიკური შოუ დიდი სივრცე. მე ვარ ამ შოუს წამყვანი ვაკა გორგილაძე და დღეს ჩვენი ეთერის სტუმარია გამოჩენილი ეკონომისტი, პოლიტიკოსი, მეცნიერი, საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის აკადემიკოსი, პროფესორი ლადო პაპავა. ბატონო ლადო, ძალიან მიხარია თქვენი ხილვა ჩვენ სტუდიაში. მოგესალმებით, საღამოშვიდობით. სალამი, მადლობა მოწვევით. შეგახსენებთ, რომ ჩვენი შოუს პირდაპირ ვიდეო გადაცემას შეგიძლიათ უყუროთ Facebook გვერდზე, რადიო სივრცე და ასევე YouTube ფარგზე. ამასთან თათ გახსენებთ, რომ მხოლოდ დიდ სივრცეში, რომელიც გადის რადიო სივრცეზე FM 98.5, რომელიც ეკუთვნის მედია ჰოლდინგ სივრცეები და რომლის შემადგენლობაშიც ასევე შედის საინფორმაციო სააგენტო Space News-ი ან სივრცეები, ჩვენ გაიგებთ იმ ამბების შესახებ, რომლებსაც ვერ მოიპოვებთ ინფორმაციას ვერცერთ მედია საშუალებაში, იქნება ეს პროსახელისუფლებო თუ ანტისახელისუფლებო მედია. ამდენად გვისვინეთ, გვიყურეთ Facebook გვერდებზე, ეს არის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ გვერდი სივრცეები და რადიო სივრცის Facebook აკაუნტზე, ასევე უყურეთ გადაცემის ვიდეოს YouTube არხზე. დღეს დავარღვევ ტრადიციას და აღარ გაგაცნობთ ინფორმაციას ძირითადი მოვლენების შესახებ, ვინაიდან გადაცემისთვის განკუთვნილი საეთერო დრო მთლიანად მიუძღვნა კითხვებს და განსაკუთრებით კი პასუხებს, რომლის მოსმენა ძალიან მაინტერესებს ლადო პაპავასგან. ბატონო ლადო, ჩვენ დავიწყებთ ზოგადი გლობალური პროცესების შეფასებები და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ბუნებრივია შევეხებით ჩვენს ქვეყანას. პირველი კითხვა, ნუ ცნობილია ლენინის გამონათქვამი, რომლის თანახმადაც პოლიტიკა არის ეკონომიკის კონცენტრირებული ცნება. Ну, амит ленინი ხაზუს და ეკონომიკის მნიშვნელობას და იმას, რომ ეს ქვემდებარეა პოლიტიკის. მაგრამ დღევანდელი გლობალური პროცესი, რომელიც მიმდინარეობს, რომელიც გამოიხატება კონფლიქტებში, სხვადასხვა გეოპოლიტიკური აქტორების დაპირისპირებაში. აი ეს პროცესი თქვენი აზრით თავარი მოტივი ამ პროცესის არის ეკონომიკური ინტერესების დაცვა თუ სხვა პრობლემების, მაგალითად ხომ არ იმალება ამ ყველაფრის უკან, მაგალითად დემოგრაფიული კრიზისი, ან მაგალითად ტექნოლოგიური განვითარება, ან მაგალითად უსაფრთხოების საკითხები? იცით, ერთმნიშვნელოვანი პასუხი ამაზე არ არის და გეტყვით რატომ. ყველა ეს მიმართულება, რომელიც ჩამოთვალეთ, ყველა აქტუალურია და ყველას თავისი წონა აქვს, ხვედრი წონა აქვს ამ გლობალურ კალათაში რა პრობლემებიც არის. დღეს მსოფლიოში მიდის სერიოზული ტრანსფორმაციული პროცესი. მსოფლიო წესრიგი იცვლება, მსოფლიო ეკონომიკური წესრიგი იცვლება. ამაზე ყველა შეთანხმებულია. თუმცა როგორ იცვლება და საბოლოო პუნქტი როგორ იქნება, აქ ჯერ კიდევ ერთიანი შეხედულება არ არის, თუმცა ყველა შეთანხმდა იმაზე, რომ აი ამ მსოფლიო წესრიგის ცვლილებაში თოკი საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ძირითადად ჩამოყალიბდა ერთპოლუსიანი მსოფლიო. დღეს უკვე სახეზია პრობლემა, რომელიც ტრანსფორმირდება იმაში, რომ მსოფლიო ერთპოლუსიანი არ იქნება. იქნება ორპოლუსიანი, სამპოლუსიანი თუ ზოგადად მრავალპოლუსიანი, ეჯერ გამოკვეთილი არ არის და არის სხვადასხვა სცენარები ამ ცვლილების. მაგრამ აი წმინდა სტატისტიკით რო არ დავტვირთოთ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი, მოკლედ ვიტყვი. 94 წელს დიდი შვიდეულის ქვეყნები მსოფლიო ეკონომიკის მსოფლიო წარმოებაში მათი წილი შეადგენდა 35%-ზე მეტს. ეს იყო 39%-ამდე ადიოდა, საუბარი არის დიდი შვიდეულის ქვეყნებზე. მაშინ როცა აი მაშინ ჯერ ბრიქსი არის, მაგრამ რაც ბრიქსში დღეს შედის არა მარტო ის პირველი ქვეყნები, რომლებსაც ბრიქს შექმნეს, ბრაზილია, რუსეთი, ინდოეთი, ჩინეთი და სამხრეთ აფრიკა, არამედ 24 წლიდან დრო დაემატა ეთიოპია, ეგვიპტე, ირანი და არაბთა გაერთიანებული ემირატები, აი მათი ხვედრითი წილი იყო 19%-ზე ნაკლები. ესე იგი, წარმოიდგინეთ, 45%-ზე მეტი იყო
დიდი შვიდეულის ეკონომიკები და ეს იყო 19%-ზე ნაკლები. დღეს რაც ბრიქსია. ახლა რა მდგომარეობა დღეს? დიდი შვიდეული არის სადღაც 30%-ამდე და 35% უკვე გახდა ბრიქსის ქვეყნები. ამიტომ წარმოების მოცულობა შეიცვალა. ახლა საუბარი იმაზე, რამდენად სერიოზული ორგანიზაცია ბრიქსი. ჯერჯერობით ბრიქსი არ არის იმ დონის, რომ გაუწიოს კონკურენცია თუნდაც დიდი შვიდეულის რომელიმე ერთ ქვეყანას ცალკე აღებულს, მაგრამ ტენდენცია უკვე გამოიკვეთა. და რა თქმა უნდა, ეს როგორ ტრანსფორმირდება, ძნელი წარმოსადგენია და გეტყვით ახლა რატო. აქამდე ამერიკული დოლარი იყო ჰეგემონიური ვალუტა და ყველა ცდილობდა რაც შეიძლება მეტი ოპერაცია განახორციელებინა ამერიკულ დოლარში, რეზერვებში წამყვანი როლი ქონოდა ცენტრალური ბანკის რეზერვებში ამერიკულ დოლარს. დღეს ეს სიტუაცია შეიცვალა. და საინტერესო რა არის, იცით, თვითონ ამერიკელები ამას, ამერიკელი ეკონომისტები საინტერესო ანალიზს აკეთებენ. დღეს არა მარტო მოთხოვნადი გახდა არაიმდენად ისეთი ტრადიციული დიდი ვალუტები, როგორიც არის ევრო, იუანი, მეცნაკლები. არა, იენა, იაპონური და ფუნტი სტერლინგი, არამედ წამოვიდა არატრადიციული ვალუტები. კრიპტოვალუტები, ანუ. არა, არატრადიციულ ვალუტებში რა იგულისხმება რეზერვებში? მაგალითად, კანადური დოლარი, ავსტრალიური დოლარი, სინგაპურული დოლარი, იაპონური იენა, სამხრეთ კორეული ვონი, გაჩნდა ასეთი მოთხოვნაც ნორვეგიულ, შვედურ თუ დანიურ კრონაზე. ანუ რეზერვებში გაჩნდა ისეთი ვალუტები, რომლებიც საერთაშორისო დონეზე კონვერტირებად ვალუტებად არის. რითი ხდით ამას? ახლა ამათი, იმიტომ რომ ნახეთ, თუ საუდის არაბეთი ადრე მხოლოდ დოლარებზე ყიდა, დღეს უკვე ის მათ ოფიციალური პოზიცია აქვს, რომ ნებისმიერ ვალუტაში მზათარი რო გაყიდოს. ბატონო ლადო, თქვენ ბრძანეთ რომ დოლარი სუსტდება, თუმცა მე ის ინფორმაციას მოდის ვიხდი, ეს დასუსტება კი არ არის, ნენელა თმობს პოზიციებს, მაგრამ დასუსტებამდე ჯერ შორია. რა თქმა უნდა, ანუ მსოფლიო გლობალურ ვაჭრობაში დოლარის წილი კვლავ მე მგონი შეადგენს 60-დან 70%-ამდე, შემდეგ არის ევრო რაღაც 20%-იანი მაჩვენებლით და მე ძალიან გამიკვირდა იუანს აქ რაღაც 6%-ამდე დაახლოებით. თქვენ ისიც ახსენეთ, რომ არის აი ეს სხვა, ესე იგი, ვალუტა წამოიწია, მაგალითად, ეს კანადური დოლარის სიახლე იყო და შვედური კრონაც ასევე, მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ ხედავთ რას? ჩვენ ხედავთ აი ეს, რაც თქვენ აღნიშნეთ ახლა, რომ საუდის არაბეთმა პრაქტიკულად აღარ გააგრძელა ის ისტორიული შეთანხმება, რომელიც მე მგონი 70-იანებში იყო დადებული საუდის არაბეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, როდესაც ეგრე წოდებული ნავთობდოლარის ფენომენი შეიქმნა, ხო? საუდის არაბეთმა აიღო ვალდებულება, რომ უნდა მიეყიდა ნავთობი დოლარზე. ამ დოლარს მე შემდეგ გაბანდებდა ფასეულ ქაღალდებში ამერიკის შეერთებულ შტატების და გარდა ამისა იღებდა ვალდებულებას და ყიდულობდა პროდუქტს ასევე ამერიკულ შეერთებულ შტატებში დოლარებში. დღეს უკვე ეს პრობლემა, ეს შეზღუდვა არის მოხსნილი, მე მგონი კვირას მოიხსნა. ნიშნავს ეს თუ არა იმას, რომ თუკი საუდის არაბეთი აწი დაიწყებს თავისი პროდუქტ, ანუ თავისი ნედლეულის გაყიდვას, მაგალითად იუანზე, რეალზე, რუბლზე, ოფიციალურად დაიწყო ვაჭრობა ნებისმიერ ვალუტაში. ეს მათი პოზიცია. ახლა რაც შეეხება ბრიქს, გააძლიერებს თუ არა? იცით, ბრიქს უფრო და უფრო მიმზიდველს ხდის ძალიან ბევრი ქვეყნისთვის, განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული გლობალური სამხრეთისთვის. და შეხედეთ ახლა ბრიქსი თვითონაც წინააღმდეგობრივი გაერთიანება. რა თქმა უნდა. ახლა ბრიქსში არის ისეთი ქვეყნები, რომელიც ამერიკისთვის ტრულად არის, აღიქმება და არის ისეთი ქვეყნები, რომელიც საკმაოდ მეგობრულია. მაგალითად, ბრიქსში არის ჩინეთი და არის ინდოეთი. ახლა დაემატა ირანი, რომელიც საერთოდ გამორჩეული ინტერია ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ახლა ჩინეთსა და რუსეთს შორის ვაჭრობა გადავიდა იუანზე, ამით საკმაოდ ხეირობს ჩინეთი. თუმცა რუსეთიც ბევრი ჩინურ პროდუქციას ყიდულობს, მაგრამ ნახეთ რა მდგომარეობა, ასევე ინდოეთი გადავიდა რუპიებში, ყიდულობს რუსულ ავტო პროდუქტებს. თუმცა რუსეთი ვერ ყიდულობს ამ რუპიებით ვერაფერს. ვერაფერს გარდა ინდოეთის საქონლისა და იმდენი არ ჭირდება ინდური საქონელი. და აქ კიდევ ერთი საინტერესო რამ არის,
როცა ლაპარაკობთ და ეს უკვე რამდენიმე წელი აშკარა, მას შემდეგ რაც ტრამპი იყო მოვიდა პრეზიდენტი, რომ არის დაპირისპირება ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, ამერიკის ოფიციალური პოზიცია გაძლიერდეს ინდოეთი, როგორც საპირწონე ჩინეთის, იმიტომ რომ მათ შორის არ არის თლატკეთილმეზობლური დამოკიდებულება. ხოლო ინდოეთის გაძლიერება ნიშნავს მხარდაჭერას. აქედან გამომდინარე, ინდოეთი მეორე მხრივ ღეირობს ამით, რომ ამერიკისგან აქვს მხარდაჭერა, თუმცა არ უარყოფს, რომ რუსეთი მისი სტრატეგიული პარტნიორია. და ასეთი ხვრელიც კი გაჩნდა. ამის შესახებაც ამერიკელმა ეკონომისტებმა დაწერეს და აქედან გავიგეთ ეს ყველაფერი საერთაშორისო მედიაში. კერძოდ რა, ინდოეთი ყიდულობს ნავთობს რუსეთისგან, შემდეგ ხდება ნავთობპროდუქტების დამზადება და ამას ყიდულობს ამერიკის შეერთებული შტატები. ანუ ამერიკის შეერთებული შტატები უშუალოდ რუსეთისგან ნავთობს არ ყიდულობს, თუმცა ის ნავთობი, რომელსაც ყიდულობს, ნავთობპროდუქტები ყიდულობს ინდოეთში, ის არის რუსული ნავთობიდან დამზადებული, ნედლი ნავთობიდან. აი ესეთი ხვრელები ძალიან ბევრია მსოფლიოში. სხვათაშორის ეს იმავდროულად მიუთითებს, რომ ეს სანქციებიც არ არის სრულყოფილი. ნახეთ, მარტივად გასახმელი რო იყოს. როცა საუბარია მე-19-მე-18 პაკეტზე, ეს ნიშნავს, რომ ყველა წინა პაკეტი არასრულყოფილი იყო. მაქსიმუმ უნდა ყოფილიყო 1-2, მაქსიმუმ 3 პაკეტი, რო ყველა ხვრელი ამოფსებულიყო. თანაც ამ პაკეტებშიც როგორი არის, აი ერთი პერიოდი დაჭირდა ამერიკას შეესყიდა რუსული სასუქები, როსელ ბანკი, რუსეთის აგრალური ბანკი ამ ოპერაციისთვის სვიფტში ჩართო და JP Morgan-ს მისცა უფლება, რომ განახორციელებინა ეს ტრანზაქცია. ანუ ერთჯერადი აქცია განახორციელეს, ანუ როცა მათ დაშირდა. ამიტომ ესეთი ხვრელები ძალიან ბევრია. ამის გარდა უკვე ისიც გამოიკვეთა, რომ თვითონ ევროპაში არიან გადამყიდველები რუსული ნავთობპროდუქტების, მათი გადამუშავება და ამას საბოლოო ჯამში ევროკავშირში შედის რუსული, მათ შორის თხევადი გაზით შედის რუსული, დიდ ბრიტანეთში შედის და ამაზე უკვე ძალიან ბევრი საუბრობს. ანუ ნახეთ რა გამოვიდა. მსოფლიო თავდაპირველად, როცა ამერიკამ სანქციები დააწესა, შეიძლება დაგვეყო სამ ჯგუფად. ქვეყნები, რომლებიც დაუწესეს სანქციები, ქვეყნები, რომლებიც რუსეთთან მეგობრულ ურთიერთობაში არიან და აგრძელებენ მის მხარდაჭერას, ასეთი პირველში ბელორუსი, ასეთი არის ჩრდილოეთ კორეა, ასეთი არის ირანი და ასეთი და მეტანაკლებად ნეიტრალური ქვეყნები. ამ ნეიტრალურ ქვეყნებს თუ გადავხედოთ, ძალიან საინტერესო ქვეყნებია. მაგალითად, ყველაზე გასაკვირი, ჩემთვის და ალბათ ბევრისთვის, მოულოდნელი ისრაელი, რომელიც არ შეუერთდა ამერიკულ სანქციებს და ამ დროს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა ურთიერთობა არის ისრაელსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. ისევე ნატოს ქვეყანა თურქეთი სანქციებს არ შეუერთდა. ამიტომ რუსეთი ამას ყველაფერს ძალიან კარგად იყენებს და იმიტომ რომ რუსეთი არის სირიაში და მეტნაკლებად ალბათ ეს არის ფაქტორი, რომელიც ირანის და ჰიზბოლას ძალისხმებას ოდნავ ამცირებს. და კიდევ ერთი მომენტი, ნახეთ, რუსეთმა მიიღო დრონები ირანიდან. დრონები, რომელიც ჩამოაგდეს უკრაინაში, რომ დაშალეს, აღმოჩნდა, რომ 78-80% ამ დრონების იყო ამერიკის შიქთავსი იყო ამერიკული წარმომავლობის. ამაზე სერიოზული გამოძიება დაიწყო ამერიკის შეერთებულ შტატებში, იმიტომ რომ სანამ რუსეთი დაიწყებდა ომს უკრაინაში და გამოცხადებოდა ამერიკული სანქციები, მანამდე რამდენიმე ათეული წელიწადია სანქციების ქვეშ არის ირანი. მაშინ როგორ მოხდა ამერიკული შიქთავსი ირანული წარმოების დრონებში? ეს რაზე მიუთითებს, იცით? ხშირად არის ასეთი მსჯელობა, რომ მსოფლიოში გლობალიზაცია დასრულდა. ეს შეუძლებელია, რომ გლობალიზაცია დასრულდეს და ერთ მარტი მაგალითს მოვიყვან. აი, მთელი მსოფლიო ებრძვის ნარკობიზნესს. მთელი მსოფლიო, ინტერპოლი ებრძვის, მაგრამ პანდემიის დროსაც კი, როდესაც მიწოდების გლობალური ჯაჭვები მორღვეული იყო, ვიღაცას ყაყაჩო მოყავდა ავღანეთში და ვიღაცა ზედმეტი დოზისგან იღუპებოდა კანადაში. ის ავღანეთიდან ნედლეული სადღაც გადამუშავდა, სადღაც შეიქმნა და მთელი ჯაჭვი არსებობს. ანუ ყველაზე გლობალური არის ჩრდილოვანი ბაზარი. არალეგალური ბაზარი რო გლობალიზებულია, ისე არც ერთი ბაზარი არ არის გლობალური. რუსეთის მაგალითიც ამაზე მეტყველებს. რუსეთის მაგალითიც ამაზე მეტყველებს, იმიტომ რომ რუსეთი იყენებს სწორედ ჩრდილოვან გლობალიზაციას. და სწორედ ის, რომ ამერიკული შიქთავსით დამზადებული დრონებით ბომბავს უკრაინას. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი თვალსაჩინო მაგალითი. ამიტომ გლობალიზაცია არ დამთავრებულა. აქ უბრალოდ მოხდა გლობალიზაციის ტრანსფორმაცია. აი
ეკონომისტების გარკვეული ჯგუფი, ამერიკელი ეკონომისტების მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ეს გლობალიზაცია, რომელიც იქნებოდა პანდემიამდე, სადაც იყო პრაქტიკულად გამოკვეთილი ერთი ჰეგემონი ქვეყანა, ამერიკის შეერთებული შტატები, ამ გლობალიზაციას დაერქვა ჰიპერგლობალიზაცია. შემდეგ მოდის პანდემია, როცა წყდება მიწოდების გლობალური ჯაჭვები, ამ კრიზისი გამოიწვია მთელ მსოფლიოში და შეიძლება თქვას ჰიპერგლობალიზაცია დასრულდა, ანუ დასრულდა ჰიპერგლობალიზაცია და არა გლობალიზაცია და ის ჩაანაცვლა ეგრეთ წოდებულმა ტურბულენტურმა გლობალიზაციამ, როცა რყევა, მაგრამ გლობალიზაცია მაინც არის. როცა ომი დაიწყო, უკვე ტურბულენტური გლობალიზაცია გადაიზარდა კონფრონტაციულ გლობალიზაციაში, იმიტომ რომ კონფრონტაციული სივრცეა, მაგრამ გლობალიზაცია მუშაობს. და სანქციების ქვეშ ყოფი ქვეყანა იყენებს იმ ქვეყნის ნედლეულს, რომელიც სანქციების დამწესებელია. აი, ამაზე ვისაუბროთ ახლა ხან. და ამიტომ დღეს საუბარი იმაზე, როგორ იქნება მომავალი მსოფლიო, ძალიან ძნელია, თუმცა ჩემთვის პირადად უფრო მისაღებია ასეთი, რომ მსოფლიოში გლობალიზაცია დარჩება, მაგრამ წინა პლანზე წამოიწევს ზოგადად უსაფრთხოების საკითხები და განსაკუთრებით ეკონომიკური უსაფრთხოების საკითხები. ანუ გლობალიზაცია იქნება, უბრალოდ ის იქნება სახეცვლილი ეკონომიკური უსაფრთხოებიდან გამომდინარე. ბატონო ლადო, აი რო გავყვეთ ახლა ამ საკითხს, რომელიც ამნიშნოვნით ძალიან საინტერესოა. ანუ ჰიპერ გლობალიზაცია, ან სვანერეთ რო ვთქვათ მონო გლობალიზაცია, მონო გლობალიზაცია ჩაანაცვლებს აი პოლიცენტრისტულ სამყაროს რომ ეძახიან და აქვე შეიძლება ეს კონტურები გამოკვეთოთ იმ დიდი ქვეყნების, რომელიც შეცდებიან თავისი გავლენის და ეკონომიკური, ექსკლუზიური ეკონომიკური სფეროების შექმნას. Ну, მაგალითად, ჩინეთი იგივე, ინდოეთი, ბრაზილია, სამხრეთ ამერიკაში, რუსეთი და ალბათ თურქეთი, ირანი, არ ვიცი, როგორ დაალაგდება, მაგრამ კითხვაც ესეთია. მე ამიკითხავს სხვადასხვა ეკონომისტების მოსაზრებები, რომ აი ეს ექსკლუზიური ეკონომიკური ზონების შექმნა ითვალისწინებს მთავარ ამოცანას. ქვეყანა, ანუ ეს სახელმწიფო, რომელიც შექმნის აი ამ არეალს, ის როგორც მინიმუმ უნდა აკონტროლებდეს ბაზარს, რომელიც შეიცავს დაახლოებით 600 მილიონ მომხმარებელს. აი რამდენად შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ეს რელევანტური მოსაზრებაა? ყოველ შემთხვევაში ამ მოსაზრებას არსებობის უფლება აქვს, მაგრამ ნახეთ, რო გითხარით, ბრიქსი მიმზიდველი გახდა გლობალური სამხრეთისთვის. გლობალური სამხრეთი შეიძლება დღეს ახლა ეკონომიკურად წამყვანი არ არის, მაგრამ ეს რეალური მოსახლეობა, რეალური ეკონომიკა, ამას ყოველას თავის პრეტენზია აქვს და ერთ მარტივ მაგალითს გავიხსენებ. რაც ომი დაიწყო უკრაინაში რუსეთმა და მერე სანქციები დაუწესეს, ამან გამოიწვია ერთი ასეთი ეფექტი. რუსეთი და უკრაინა ერთად აღებული სოფლიო მარცვლეულის ექსპორტის 25% უზრუნველყოფდა. სასუქიც. და მარცვლეულის ექსპორტი შემცირდა სწორედ 25%-ით, რატომ? იმიტომ რომ რუსეთმა გამოიყენა ეს როგორც იარაღი, ზოგიერთ ქვეყნებზე აკრძალა ექსპორტი, ზოგიერთ ქვეყნებში მიმართულებდი გააძვირა, ხოლო უკრაინული ხომალდები დაბლოკა. უკრაინამ როცა და ეს გაეტანა ხმელეთით, დაბლოკა პოლონეთმა, პოლონურმა ფერმერებმა. ამიტომ იყო ჩარევა თურქეთის პრეზიდენტის და გაეროს გენერალური მდივნის, რომ რამდენიმე ხომალდი გასულიყო. რატომ? იმიტომ რომ თუ არ იქნება მიწოდება მარცვლეულის ეგრეთ წოდებული გლობალური სამხრეთისათვის, ეს არის შიმშილი. და შიმშილი არის მიგრაცია. არა მარტო მიგრაცია, ეს არის დაპირისპირება, კონფლიქტები, სახელმწიფო გადატრიალებები და ეს არავის ინტერესში არ არის, აბსოლუტურად არავის. ამიტომ აი ამ ვითარებაში რა თქმა უნდა, გინდა არ გინდა ეს გლობალური სამხრეთი უნდა გაითვალისწინო. თუ ვაქამდე იყო გარკვეული ნიჰილისტური დამოკიდებულება გლობალური სამხრეთის მიმართ, დღეს უკვე ეს ასე არ დგას. ამიტომ გახდა მიმზიდველი ეს ბრიქსი. მაგრამ აქაც ნახეთ, ტენდენცია ერთმნიშვნელოვანი არ არის. 2023 წელს ბრიქსის გაფართოება რო იყო, გარდა იმ ჩამოთვლილი ქვეყნებისა, რომელიც უკვე ვთქვი, რომ გამოთქვამდე ინტერესს, რომ შეერთებოდა ბრიქსს, აგრეთვე ორი ქვეყანა იყო, რომელიც ასევე გამოთქვა სურვილი, არგენტინა და საუდის არაბეთმა, თუმცა 2024-ს მათ ორივე თავი შეიკავა. Ну Милейс მოსულან განაპირობა ეს არგენტინაში. არგენტინაში, ну შეიკავა თავი აგრეთვე საუდის არაბეთმა. მაგრამ რიგში არის სხვა ქვეყნები.
Turketi magalitsa. Kho, amiton prognozis gaketeba. NATO-s kveqana. NATO-s kveqana. Amiton prognozis gaketeba zhan rtulia. Ratkomanda, itsit, sanktsiema gamoitsues is, rom iseti efektebi gachta. Ჩვენ ამას ეკონომისტები გარე ეფექტებს ვეძახით, ექსტერნალიებს. Ანუ რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ ჩვენ დაასანქცირე რომელიღაც ქვეყანა, კიდე რომ მასზე მოქმედებდეს ეს სანქცია. Და ეს არის შენი მიზანი, მაგრამ ამას მოყვება ისეთი ეფექტები, რომელიც ჩვენ მიზნად არ ქონია, მაგრამ ეს გარე ეფექტები იქნება. Მაგალითად, ჩვენ როცა სანქციების ქვეშ მოაქცია რუსეთი და რუსეთიდან დაიწყო ბიზნესმა გადინება, შეხვარგინდოდა რომ ბიზნესი დაზარალებულიყო, მაგრამ ის მაინც დაზარალდა. Тро бизнес შეეკვეცა რუსეთის ბაზარი. ამიტომ ბიზნესის ზოგიერთმა სახეობამ სულაც არ დატოვა რუსული ბაზარი, სხვა ფირმების კოლგის ქვეშ ისინი მაინც დარჩნენ. უფრო მეტიც საფრანგეთმა და იტალიამ გაზარდა ღვინის ექსპორტი რუსეთში, ესეც ფაქტია. ამიტომ ეს გარე ეფექტები იქნება. Და ერთ-ერთი ასეთი გარე ეფექტი შეეხო საქართველოსაც, ჩვენს სამშობლოს. Საუბარი არის იმაზე, რასაც დღეს ცნობილია და პოპულარულია შვადერეფნის სახელწოდებით. იმიტომ რომ შვადერეფანი ნახეთ 2013 წელს, როდესაც სი ძინპინმა ჩინეთის პრეზიდენტმა წამოაყენა ეს ინიციატივა ერთი გზა ერთი სარტყელი და გამოქვეყნდა რუკები, როგორ უნდა ყოფილიყო გლობალურად ეს ყველაფერი შექმნილი, იმ რუკებს საქართველოს არ იყო. აზერბაიჯანის საქართველოს საერთოდ არ მოიაზრებოდა და საქართველოს თავრობას დიდი ძალისხმევა დასჭირდა, მათ შორის ტრადიციული კონფერენციების შემოდგომით თბილისში დიდი აბრეშუმის გზასთან დაკავშირებით, მხოლოდ პანდემიის დროს არ ჩატარდა ეს კონფერენციები, რომ რაღაცნაირად ამ რუკებზე საქართველოს გაჩენილიყო. რუკებზე კი გაჩნდა, მაგრამ რეალურად ის მაინც არ არსებობდა, იმიტომ რომ ჩინეთი უკავშირდებოდა დასავლეთს, ანუ ევროპას, იმ სატრანსპორტო დერეფნით, რომელიც რკინიგზის ხაზით გადიოდა რუსეთზე. ომმა უკრაინაში და შემდეგ დასავლეთის სანქციებმა ეს დერეფანი რუსეთზე გამავალი უბრალოდ დაბლოკეს. და ამ დროს უკვე გაჩენილი იყო რუკებზე ეგრეთ წოდებული შუა დერეფანი. რა თქმა უნდა, შუა დერეფანი დღეს უკვე რეალობად იქცა და თქვენ იცით მოგეხსენებათ ჩვენ რადიო მსმენელებსაც და ჩვენს მაყურებლებსაც, რომ პირველი სულ რაღაც ამი კვირის წინ. სულ რამდენიმე კვირის წინ მოხდა, ასე ვთქვათ, ესეთი პირველი ავტოკარავანის გავშვება ამ დერეფანში და საკმაოდ ეფექტიანი აღმოჩნდა ეს. ამიტომ ახლა ეს დერეფანი რეალური ამოქმედების სტადიაზეა. მოგეხსენებათ, იყო არაერთი სერიოზული ვიზიტი ცენტრალური აზიის რესპუბლიკებიდან მათი ხელმძღვანელები თბილისში, ისევე როგორც საქართველოსთან პრემიერ-მინისტრის და მთავრობის სხვა წარმომადგენლების ვიზიტები ცენტრალურ აზიაში, აღარ ვლაპარაკობ ჩინეთს. ამიტომ აი სწორედ ამ მომმა ხო დასავლეთმა გადაწყვიტა სანქციების ქვეშ მოექცია რუსეთი, იმიტომ რომ ის არის აგრესორი. და სულაც არ იყო მიზანი შუა დერეფანი ამოქმედებულიყო. კაი გარე ეფექტი, დადებითი გარე ექსტერნალია, რომელიც საქართველოსთვის და აზერბაიჯანისთვის აღმოჩნდა მომგებიანი. ეს გარე ეფექტი არის, რომ ამოქმედების წინაშე დადგა ეს შუა დერეფანი, რომელიც აქამდე რუკაზე იყო და მანამდე რუკაზეც არ იყო. ძალიან საინტერესოა ეს ექსტერნალიების, ანუ აი ამ მომმა რაღაცა მოულოდნელად სიკეთე მოუტანა ამ კავკასიას, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ისიც ვიცოდეთ, რომ სომხეთსაც აქვს ასე ინიცირებული სოფლიო ჯვარედინი პროექტი და სამი დღის წინ პირველი ქარავანი ასევე სომხეთის ტერიტორიაზე აღმოჩნდა შანხაიდან, თუმცა არ წევია და ეს ჯერჯერობით ჩემთან, ნუ ალბათ საქართველოსთან გააგრძელებდა სულაც, ვინაიდან თურქეთთან ჯერ ჩაკეტილი საზღვარი აქვს, მაგრამ ფაქტია, რომ სომხეთის მიმართულებითაც გაიხსნა ეს დერეფანი. და აი ბოლომდე რომ ამოვწუროთ, აი ეს დაპირისპირება გლობალური სამხრეთისა და დასავლეთ შორის, ანუ თქვენც ბრძანეთ ბატონ ლადო, ბრიქსი თავის ეკონომიკის მოცულობით უკვე აღემატება დიდ შვიდეულს. ესე იგი მოსახლეობის რაოდენობით რა თქმა უნდა შედარებით ვერ შევადარებთ. ეკონომიკური ზრდის ტემპები, ნუ ჩინეთში არის სტაბილურად 5%-იან ნიშნულზე, უფრო მაღალი 6-7%-ის ფარგლებში არის ინდოეთში, ასევე ვიეტნამის ეკონომიკა, რომელიც ძალიან სწრაფი ტემპებით ვითარდება და საერთოდ ინდონეზია, ფილიპინები. აი ის რომ ეკონომიკური აქტივობა გადაინაცვლა იქით, ის რომ ფინანსური აქტივობაც, ის რომ ვაჭრობაც ხდება აღმოსავლეთის, ნუ დიდი წილი აქვს, დიდი წილი კონტრიბუცია აქვს.
ხომ არ დგას კაცობრიობა ისტორიული რაღაცა პერიოდის წინაშე, როდესაც დასავლური ჰეგემონია უბრალოდ სრულდება? ვერ გეტყვით, იცით, შეიძლება ეს მასეც იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით პროგნოზები, რომ ეს მალე დასრულდება, შეუძლებელია. ეს სულ ცოტა რამდენიმე ათეული წელი სჭირდება იმას, რომ ეს გამოიკვეთოს. თუმცა ახლა რომ გავშალოთ ყველა კარტი და ყველასთვის ნათელი იყოს, ხო? ვიცით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის სერიოზული არჩევნების, საპრეზიდენტო არჩევნების წინაშე. საკმაოდ რთული კანდიდატები ყავს და საკმაოდ ესე ვთქვათ, გეროტოკრატიის პრობლემა გამახსენდა, რომელიც საბჭოთა კავშირში იყო და ერთის და მეორეს ბევრად უფრო ასაკოვანია, ვიდრე ის გეროტოკრატია იყო საბჭოთა კავშირის დროინდელი. უბრალოდ ახლა მედიცინა განვითარდა, იმიტომ. მაგრამ ფაქტია, დაიტაუბან გადაიტანა მეორე მსოფლიო ომი უამრავი სტრესი და ამიტომაც ადრე დაბერდა. ხო, და თანაც მედიცინა არ იყო. რა თქმა უნდა. ამდენი მედიკამენტები არ იყო. ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ ეს სერიოზული არჩევნების წინაშე დგას ამერიკის შეერთებული შტატები, სამწუხაროდ არ გამოჩნდა შედარებით ახალგაზრდა პოპულარული ისეთი პოლიტიკოსი, რომელიც იმედის მომცემი იქნებოდა. დანარჩენი ერთიც ვიცით, ტრამპი რა იყო და მეორეც ვიცით, რა არის ბაიდენი, რეალობა, ხო? აქედან გამომდინარე, რაიმე პროგნოზის გაკეთება ძალიან რთულია. ის რომ პოლიტიკურად ამერიკას უჭირს, ხედავთ, რომ არც ერთი კანდიდატი არ არის, რომელიც იქნებოდა მოსაწონი, აგერ სასამართლომ გამოუტანა და ტრამპს დაადანაშაულა და ამან მისი რეიტინგი კიდე უფრო გაზარდა და რამდენიმე ათეული მილიონი მობილის შემოწირულობა გაზარდა, ეს ყოველთვის ასე, ყველა ქვეყანა, ყველა ერში ასეა. დაჩაგრული კაცი უფრო მეტ სიმპათიას იმსახურებს, არა მარტო ქართველებში, საერთოდ არის. ხო, ასე რომ აი ამ ვითარებაში რაიმე პროგნოზი გაკეთება რთულია, თუმცა სწორედ იმას ვლაპარაკობ, რომ ჩინეთის გაძლიერება, ამერიკა ხელს უწყობს ინდოეთის გაძლიერებას ჩინეთის საპირწონედ. ნახეთ, როცა საუბრობთ ერთი გზა ერთ სარტყელზე, არის მეორე პროექტი, ამერიკული პროექტი, რომელიც ნიშნავს იმას, რომ უნდა იყოს დერეფანი, რომელიც ინდოეთიდან გავა ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებზე და შემდეგ საბერძნეთს, არაფერ კავშირში არ არის საქართველოსთან. ეს გზაც რა თქმა უნდა საუდის არაბეთი, ისრაელის ხელშორის კო იყო ამ კონფლიქტში, ამ მარშრუტში. ხო, ამიტომ თქვი ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები და შემდეგ საბერძნეთი და სამხრეთ, ანუ მთლიანად სამხრეთ, სამხრეთი ევროპა. ასე რომ როგორ ტრანსფორმირდება ეს ყველაფერი, ძნელი სათქმელი არის. მაგრამ იცით, მეორე მხრივ ახლა მე როგორც მეცნიერი ვიტყოდი, რომ პირადად ჩემთვის და ჩემი კოლეგებისთვის ძალიან საინტერესო პერიოდია, ძალიან დიდი არეალია კვლევისთვის, იმიტომ რომ სხვადასხვა სცენარებია განვითარების და ეს სცენარები სხვადასხვა შედეგს მოიტანს. მაგრამ ფაქტია, რომ მსოფლიო იცვლება, ისეთი ვერ იქნება. და აი ამ დროს ალბათ ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს ისეთი მცირე ზომის ქვეყნისთვის, როგორც ჩვენა ვართ, რომ დიდათ არ ვიჩქაროთ და ამ ტრანსფორმაციულ პროცესში დიდათ არ დავზარალდეთ, არ დავზიანდეთ, ისეთი გადაწყვეტილებები მივიღოთ, რომელიც როგორც ეკონომიკურად, ასევე პოლიტიკურად ხელშეუწყობს ქვეყანას მეც სტაბილურ განვითარებას. ბატონო ლადო, აი ახლა კი მინდა როგორც მეცნიერს კითხოთ, თარე როგორც მხოლოდ ეკონომისტს ან პოლიტიკოსს. აი ნახეთ, ისევ რაღაც დღეს რაღაც კლასიკოსების მარქსიზმ-ლენინიზმის ციტირება მიწევს. აი ეს თვალ ციტატა არ არის, ანუ ისტორიული მატერიალიზმის თანახმად, მარქსის თეორიის თანახმად, ჩვენ ვიცით, რომ ექსპლუატატორი არის უცვლელი ცვლადი და იცვლება იქ ის, ვინც უწევს აი ამ, ესე იგი, ვის მიმართაც ახდენს ექსპლუატაციას, ხო? ეს ჯერ იყო მონა, შემდეგ იყო გლეხი, შემდეგ პროლეტარიატი. მაგრამ დღევანდელ დღეს შრომის ორგანიზაცია იცვლება, ვითარდება რობოტოტექნიკა, ვითარდება ხელოვნური ინტელექტი და დღეს უკვე ფუტურისტები, სოციოლოგები, ეკონომისტები მათ შორის აქვეყნებენ სხვადასხვა მონაცემებს. აი მაგალითად, ვარაუდობენ, რომ 10 წლის განმავლობაში დაახლოებით 3000 სპეციალობა, ეს იქნება სპეციალობა, რომელსაც მთლიანად შეასრულებს და დაეუფლება ხელოვნური ინტელექტი და რობოტი. და შესაბამისად, აი ეს მასა უზარმაზარი ადამიანების უბრალოდ არჩევა უმუშევარი.
ანუ ეს არის ასობით მილიონი ადამიანი, რომელიც შეუერთდება უკვე დაახლოებით რამდენი მილიარდ ნახევარი, თუ 2 მილიარდი, ვინც ისედაც უმშევარი იყო. აი ეს პროცესი, რომელიც ნუ ბუნებრივად და ჩვენ ვადევნებთ თვალყურს ამ პროცესს, ის ბუნებრივად წარმოშობს ასევე კონფლიქტებს, სოციალურ კონფლიქტებს, შეიძლება საომარ მოქმედებებსაც ქვეყნებს შორის ან ქვეყნებში იქნება სამოქალაქო ომებს და ასე შემდეგ. მეცნიერება რას ამბობს ამასთან დაკავშირებით? თუ ხედავს ამ საფრთხეს და ძალიან კარგი კითხვაა და რატომ იცით? მე ხო ყველა მეცნიერების ყველა დარგზე ვერ ვლაპარაკებ, მე ვლაპარაკებ ეკონომიკაზე სამწუხაროდ. ეკონომისტები ერთ რამეში შეთანხმდნენ, რომ ეკონომიკური მეცნიერება არის კრიზისში. ანუ ეკონომიკური მეცნიერება ვერ ეწევა ცხოვრებას. ანუ ჯერ ფაქტი უნდა მოხდეს და მერე უკეთეს შემთხვევაში არის ინტერპრეტაცია. და ამის საუკეთესო მაგალითებია შემდეგი. აი, როდესაც დიდი დეპრესია იყო. მე 20-იან და 30-იან წლებში. ამის პროგნოზი არავის არ გაუკეთებია, თუმცა დიდ დეპრესიაში ერთი კარგი რამე მაინც მოხდა, კეინსი გამოჩნდა და თეორია შეიქმნა. შემდეგ გადის დრო, ხდება 2008-9 წლების კრიზისი. ამ კრიზის დროს არანაირი თეორია არ შექმნილა, კეინსი ვერ გაცდა ვერავინ. ანუ ხდება იგივე, აი მაგალითად დაიშალა საბჭოთა კავშირი, დაინგრა ბრძანებლური ეკონომიკა, დაიწყო საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლა, ისე რომ არანაირი თეორია საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლის უბრალოდ არ არსებობდა. პოლიტიკოსი ვერ დაერულდება თეორიის შექმნას გადაწყვეტილებები აქვს მისაღებ. იგივე დავიწყოთ თუნდაც კრიპტოვალუტა. უკვე რამდენი ხანი 2009 წლიდან არსებობს. ვიღაცა მდიდდება, ვიღაცა ფულს კარგავს. არსებობს, მაგრამ ეკონომისტები დღემდე ვერ შეთანხმებულან, ეს ფული არის თუ არ არის ფული. თქვენი აზრით? ეს არის აქტივი, მაგრამ არის თუ არა ეს აქტივი, რომელიც არის ფული, ჯერ არ არის. ამიტომ ერთ-ერთი ასეთი მწვავე თემა არის ხელოვნური ინტელექტის, რომელიც ცვლის სამყაროს და ჩამორჩენა სოციალური მეცნიერებების მხრიდან და კონკრეტულად ეკონომისტების მხრიდან რა თქმა უნდა არსებობს. თუმცა მიმართულებით უკვე ძალიან ბევრი იწერება, მათ შორის ბევრი წიგნებიც გამოდის და საკმაოდ პოპულარული, თუმცა ეს პრობლემა შეიძლება ითქვას, რომ კიდევ ერთი მაგალითია იმისა, რომ მეცნიერება, ეკონომიკური მეცნიერება ჩამორჩება იმას, რაც რეალურად ხდება ცხოვრებაში. ბატონო ლადო, თქვენ როდესაც ბრძანეთ, რომ არატრადიციული ვალუტების ანუ კურსი იზრდება, ანუ მყარდება, მოთხოვნა იზრდება ამ ვალუტებზე და აქვე გამახსენდა ის, რომ ასევე იზრდება მოთხოვნა კრიპტოვალუტაზე და ოქროზე. ეს იმის ნიშანია, რომ ტრადიციული ვალუტები, ანუ ეს ძირითადის არეზერვო ვალუტა ცუსტება და სხვა ევრო ცუსტება და ასე შემდეგ. იცით, დავიწყოთ იმით, რომ უნდა განვასხვაოთ ახლა კრიპტოვალუტას ინტერესი აქვს, რომ ეს არის ძალიან ადვილი გადარიცხვა ყოველგვარი საკომისიოს გარეშე და რაც თავარია ფარული. ამიტომ ჩtildeოვანი გადარიცხვები არის ძალიან პერსპექტიული და ეს ერთ-ერთი გზა არის იმავე რუსეთისთვის ოპერაციების ჩატარება. თავისი შაუბნელი საქმეები. კი, ამაზე იგივე ნობელის პრემიის ლაურეატი ჯოზეფ სეგლიზი წერდა, რომ ყველაზე მთავარი პრობლემა კრიპტოვალუტის არის ფულის გარეცხვა. ნარკობიზნესიდან, იარაღის ბიზნესიდან, ადამიანებით ვაჭრობის ბიზნესიდან, შემოსავლების ლეგალიზების და ტრანზაქციების შესრულების. რა თქმა უნდა, ეს სერიოზული პრობლემა. რა შეეხება ოქროს, ეს ახალ ცალკე პრობლემაა. ნახეთ, როცა სანქციები დაედო რუსეთის აქტივებს, ამანაც დააფრთხო მთელი რიგი ქვეყნები, რომ აქტივები ქონდათ დოლარში და აქტივები ქონდათ სხვა ქვეყნების ბანკებში. ამიტომ ურჩევნიათ, რომ რეზერვად ქონდეთ თავიანთ საცავებში ოქრო. ამიტომ ეს ცოტა სხვა თემა არის. ეს ანუ შე რო დაასანქციირე რუსული კაპიტალი ევროპაში და შტატებში, ამიტომაც მე შენს მიმართ დობა მეკარგება და ვირჩევ ოქროს. სიფრთხილეს რისკი იზრდება, ამიტომ ქვეყნების გარკვეული ჯგუფი, მათ შორის ისეთი ქვეყნები, რომლებიც ალბათ გზნობენ, რომ შეიძლება რაღაცა საფრთხის ქვეშ აღმოჩნდნენ, მათ ურჩევნიათ, რომ ნაკლები ქონდეს ეს რეზერვები, რომელიმე ევროპულ თუ ამერიკულ ბანკში განთავსებული, ნაკლებად შეიძინონ სახაზინო ვალდებულებები ამერიკის შეერთებული შტატების და ეს თანხები, რეზერვები ქონდათ ოქროში, რადგანაც ოქროს ფასი მაინც არ დაეცემა. ამიტომ ეს არის დაზღვევის გარკვეული მექანიზმი. რამ გამოიწვია? იმიტომ რომ თუ შენ დაასანქციე, სანქციების ქვეშ მოაქციე რუსეთის აქტივები,
და ხო კიდევ საინტერესო რამე გამოჩნდა ხო უკრაინას მისცეს საქტეები ochonda ცესკის სახით. ცესკის სახით კი. ხო, მაგრამ ეს ცესკი ვის უნდა დაუბრუნოს უკრაინა? ხო, ეს იქ სადაც განთავსებულია თუ ისევ რუსეთს. და რა 100% განაკვეთეთ, ეს ინფორმაცია მეუბნებლად არ ამაკ, მაგრამ ეს მე მგონი თვითონაც არ გადაწყვეტილი. ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი კითხვები ჩდება, რომელზედაც პასუხები ნაკლები არის. ანუ ეს ხო დივიდენდ, ეს არის რუსული აქტივების დივიდენდები, გაცემული სესხად. გაცემული სესხადო, მაგრამ სესხი თავის პროცენტით უნდა დაბრუნდეს და ვინ არის ამის მიმღები, ეს ხო მაინც რუსული ფულია. და ამიტომ ძალიან ბევრ ქვეყანას, რომელიც შეიძლება თლა ტრანსპარანტული არ არის, თლა დემოკრატიული არ არის, ამან შეუფნა გარკვეული საფრთხე და ყველა ცდილობს რომ მეტაკლება თავი დაეზღვიოს და ამიტომ გაჩნდა მოთხოვნა ისეთ ფასეულობაზე როგორიც არის ოქრო. ბატონო ლადო, როგორ ფიქრობთ, შეიძლება კრიპტოვალუტამ შეუქმნას გლობალური საფრთხე გლობალურ საბანკო სისტემას? რა თქმა უნდა, შეიძლება და უფრო მეტიც. ახლა თვითონ ეკონომისტებს შორისაც არის განსხვავება და წამოვიდა ასეთი ის, რომ ჯობია თვითონ სახელმწიფოები ჩაუდგნენ სათავეში და შექმნენ ელექტრონული ფული. ანუ სახელმწიფო კრიპტოვალუტა. ელექტრონული ევრო არის მაგალითად. ხო, ელექტრონული დოლარი და ელექტრონულ ლარზეც არის ლაპარაკი. ანუ პრაქტიკულად ეს ნიშნავს საბანკო სექტორის რადიკალურ ტრანსფორმაციას. ანუ ეს ყველაფერი ის მოფხიბლულობა რაც ამას აკრო საკომისიო არ არის, სტრაფი გადარიცხვებია და ყველაფერი. შენ კი არ დაიწყო კრიპტოვალუტით ოპერაცია, რომელთ ლეგალური კრიპტო დოლარით ან კრიპტო ლარით გააკეთო ეს ოპერაციები და ეს იქნება ბუნებრივია, ამის უკან იქნება სახელმწიფოს მიმართობა, ისევე როგორც დღეს ვალუტების მიმართ ვიცით რომ ოქრო სტანდარტი დღეს არსებულ ვალუტებს არ გააჩნიათ და მათი უკან დარინ დობა სახელმწიფოების მიმართ, ვენდობით ამერიკის შეერთებული შტატებს, ვენდობით მის ხაზინას, ვენდობით ფედერალურ სარეზერვო სისტემას, ვენდობით ევროპის ცენტრალურ ბანკს ევროსტან მიმართებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ კეინსი დილიჟენსი როგორც სახელმწიფო რეგულაცია კვლავ არის აქტუალური და სახელმწიფოს როლი გაძლიერდება თქვენი აზრით. რატომ იცით? იმიტომ რომ როგორც არის მთელი რიგი საკითხები რომელი ჯობია გადაწყვიტოს ბაზარმა. მაგრამ ბაზარი ყოველ შემძლე არ არისო. პირიქით ბაზარი ხანდახან ქმნის თავისივე საწინააღმდეგო ანტიპოდს. აიმიტომ რომ ბაზარის თავი არის კონკურენცია, მაგრამ კონკურენცია იწვევს მონოპოლიზაციას და მონოპოლიზაცია კლავს ბაზარს. აი ეს არის ესე იგი ის რისთვისაც ბაზარი არის, საბოლოო ჯამში ბაზარი თავის თავს სწობს. ამიტომ არის საჭირო რაღაც კარგი მექანიზმები ამის თავდასხმების. ამიტომ არის შესაბამისი კონკურენციის ხელშემწყობი სახელმწიფო ინსტრუმენტები. ადრე ამას ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა ერქვა, ახლა კონკურენციის ხელშეწყობა. ფოტოშორის ერთხელ წავიკითხე ძალიან კარგი სტატია ავსტრიელი ეკონომისტების, მათ პერაფრაზი მოახდინეს ჩერჩილის ცნობილი გამონათქვამის, რომ დემოკრატია ცუდი მართველობის ცუდი სისტემაა, მაგრამ სხვა ყოველ დანარჩენი უარესია. აი კონკურენციის ხელშეწყობის ინსტრუმენტი ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა ეს ძალიან ცუდია, მაგრამ სხვა ნებისმიერი კიდე უფრო უარეს. კი ბატონო. ბატონო ლადო, ეხლა მოდით გადავიდეთ უკვე კონკრეტულად გეოპოლიტიკაზე. კი ბატონო. და აქ რა თქმა უნდა, აქაც არის გეოეკონომიკა. ანუ ბევრი ანალიტიკოსის მოსაზრებით და სხვათა შორის მეც ვიზიარებ ამ მოსაზრებას და მინდა ითქვენა გავიგო რამდენად ვწდებით. მთელი ეს კონფლიქტი უკრაინაში მიზნად ისახავდა მთავარ ამოცანას, რომელიც იდგა ამერიკის შეერთებულ შტატების წინაშე. ეს კი არის მომავალი დაპირისპირება ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან. და თითქოს კონფლიქტს უკრაინაში უნდა მოეხთინა ევროპის ეკონომიკური შესუსტება, რაც ხდება კიდეც, ვინაიდან ნუ გაზზე ჩრდილოეთის ნაკადი არის აფეთქებული, გერმანია ვეღარ იღებს გაზს, შესაბამისად მთელი რიგი ინდუსტრიების არის ნუ პრაქტიკულად განადგურებული, როგორც არის ქიმიური მრეწველობა, მეტალურგია და იქ სადაც ნუ განსაკუთრებით დიდი ოდენობა ენერგიის ჭირდება, ხო? ამის შედეგად ხდება გადინება კაპიტალის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ამის შემდეგ ხდება სხვადასხვა ინდუსტრიების
ინდუსტრიების, მათ შორის მაღალტექნოლოგიური ინდუსტრიების რელოკაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში და ჩინეთში სხვათა შორის. Და ყველაფერი ეს მხოლოდ აძლიერებს ამერიკის შეერთებულ შტატებს, აძლიერებს მის ეკონომიკას, რომელიც იზრდება საკმაოდ ნორმალური ტემპებით, იმის გათვალისწინებით, რომ საბანკო განაკვეთი 5.5% შეადგენს სხვათა შორის. და მოკლედ ყველაფერი ეს არის სამზადისი აი ამ კონფლიქტისთვის, რომელიც ადრე თუ გვიან აუცილებლად დაიწყება ეგ სამხრეთ აზიაში. რამდენად იზიარებთ ამ მოსაზრებას? ეს მოსაზრება არსებობს ამ სცენარის შესახებ, არაერთი კვლევა ჩატარებულა და რაც საკმაოდ პოპულარულია, მაგრამ მოდით ჩვენ შევხედოთ ხელი ხელს ბანდ და ორივე ერთად პირსო. ხო, ცნობილი ქართული ანდაზა არის, მაგრამ რეალურად ნახეთ რა ხდება. დავიწყოთ მაინც, ოკუპანტი არის და თავდასხმა განახორციელა რუსეთმა. რა თქმა უნდა, მაგრამ პროვოცირებული. ყოველ შემთხვევაში რუსეთს ბევრი პროვოცირება არ ჭირდება. რუსეთთან დადებული არც ერთი შეთანხმება არ არის დაცული. 94 წელს მათ ხელი მოაწერეს სოხუმში საშინელებას ინგლისთან, დიდ ბრიტანეთთან, ამერიკასთან, საფრანგეთთან ერთად, რომ უზრუნველყოფდნენ უკრაინის ბუდაპეშტის მემორანდუმს. დიახრო, დამოუკიდებლობას, ოღონდაც არ ყოფილიყო ის ბირთული სახელმწიფო და პირველი დაესხა თავს. ამიტომ რუსეთი არაფერს დაგიდებს ნებისმიერ შეთანხმება რომ დაარბიოს. მაგრამ რა თქვი, ხელი ხელს ორი სხვადასხვა ხელია, მაგრამ ორივე ერთად პირს. პრაქტიკულად რუსეთს თავისი ამბიციები აქვს, თავისი იმპერიული ამბიციები აქვს და ამაზე თვალს ვერ დაყუჭავთ, მაგრამ ახლა ოფიციალური პოზიცია, როცა კონგრესის თავმჯდომარე გამოდის და იძახის, რომ ეს უკრაინას რომ მისცეს ახლა 60 მილიარდი, ეს ცუდი არ არის ამერიკისთვის, იმიტომ რომ ამერიკა ეს ფული კი არსად არ მიდის, ეს ამერიკაში რჩება, ამერიკის ეკონომიკაში იქნება, ეს იარაღი მიეცემა შესაბამისად უკრაინას და თანაც ეს არის სესხი. ხო, ბუნებრივია რომ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მუშაობს ამერიკის ეკონომიკაზე დადებით. რაც ხეხება ევროკავშირს, ევროკავშირი მართლა ძალიან ძიმე მდგომარეობაში არის. რა თქმა უნდა, ერთი ისო რომ ევროპაში მიდის საომარი მოქმედებები. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ასეთი მასშტაბური დაპირისპირება ევროპის ტერიტორიაზე არ ყოფილა. Ну Югославия და ხო, მაგრამ ასეთი მასშტაბი. ასეთი მასშტაბი. ასეთი მასშტაბი. ასეთი მასშტაბი საერთოდ მსოფლიოში არ ყოფილა. ხო, ახლა ვერ ვიტყვით რა სოფლიო მესამე სოფლიო მია, მაგრამ არ ჩორს ვართ მისგან და სკიპზე ვართ ბირთულ დაპირისპირება უნდა. ამიტომ ეს ამის უყოფაც არ შეიძლება, მაგრამ ფაქტია რომ რა აღმოჩნდა, აღმოჩნდა რომ თუ მეორე სოფლიო ომის წინ ამერიკის ეკონომიკა არ იყო ომისთვის მზად და შეერაღება იყო ევროპაში, ამერიკა მეორე სოფლიო ომის განმავლობაში განავითარა სამხედრო მრეწველობა. დღეს აღმოჩნდა რომ ევროკავშირი არ არის ომისთვის მზად, არა აქვს სამხედრო მრეწველობა. ამიტომ სამხედრო მრეწველობა ვის აქვს? აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს. ახლა მოხდა რა, საწყობების დაცარიელება, მათ შორის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან დაცარიელდა ყოფილი საბჭოთა იარაღი, რომლის გამოყენება უფრო მოეხერხებოდათ უკრაინელ სამხედროებს, იმიტომ რომ ისიც ყოფილი პოსტკომუნისტური ქვეყანაა და ეს ტექნიკა უფრო ცნობილი. ჭურვების კალიბრები კი ბატონო. ეს საწყობები ხო შესაძლებელია. ამიტომ დადგა უკვე ახალი ამოცანა. ბრიუსელი უკვე მსჯელობს სამხედრო სამრეწველო კომპლექსის განვითარებაზე. მაგრამ სანამ ამას განავითარებ, მანამდე შეერეღება ხო გინდა, გინდა არ გინდა, ამერიკული მრეწველობა ამაზე მუშაობს. ამერიკული და სხვათა შორის ბრიტანულიც. ამიტომ მარტო ამერიკას ნუ შევხედოთ, ბრიტანული მრეწველობაც, რაც ევროკავშირის ქვეყნებში დღეს მხოლოდ ჩანასახოვან მდგომარეობაშია. ამიტომ დღეს ლაპარაკობს უკვე კაფიოდ ბრიუსელი იმაზე, რომ ევროკავშირს უნდა ქონდეს თავის სამხედრო თავდაცვითი ძალები და მარტო ნატოს იმედად არ უნდა იყვნენ, იმიტომ რომ თუ სიტუაციაზე ვთქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატების მომავალი პრეზიდენტი გახდა ისევ ტრამპი, ტრამპის დამოკიდებულება ნატოს მიმართ ყველამ კარგად იცის და არ ამგონია რომ შეცვალოს ეს დამოკიდებულება. ლოზუნგი არის ამერიკა ამერიკელებისთვის და ნატოს მიმართ საკმაოდ სკეპტიკური დამოკიდებულება. ამიტომ ევროკავშირი უკვე გადაერთვა ამაზე. ამიტომ გითხარით, დღეს წინა პლანზე მოდის გლობალიზაცია,
უსაფრთხოების, ეროვნული უსაფრთხოების და კონკრეტულად ეკონომიკური უსაფრთხოების გათვალისწინებით. გლობალიზაციას ვერსად ვერ გავექცევით, მაგრამ უსაფრთხოების თემატიკა ხდება აქტუალური. რაც შეეხება კონფლიქტს აღმოსავლეთში, ხა ჩვენ რო ვცხედავთ, რაც დღეს ხდება, იცით, ძნელი წარმოსადგენი იყო, რომ ორ სლავურ ერს შორის მოხდებოდა ასეთი სისხლისღვრელი ომი, ასეთი დაპირისპირება. მაგრამ მოხდა, ფაქტია, ხო? პერიოდულად ხდება, 100 წელიწადში ერთხელ ისე ხდება. ყოველ შემთხვევაში, რა ვიცი, მე ჩემს წრეში ამას ნამდვილად ვერ ვიცი. ისეთი მასშტაბებით ვერ წარმოვიდგენდით. ყოველ წელს 2014 წელს რომ მოხდა ყირიმის ოკუპაცია, იარაღი არ გასროლილა, ისე მოხდა ეს. პრაქტიკულად ანექსია. ხო. იარაღის გასროლის გარეშე მოხდა ამის მიტაცება რუსეთის მიერ. მაგრამ ახლა სხვა მდგომარეობა, ამიტომ თეორიულად არაფერი გამორიცხული არ არის. ამიტომ საჭირო არის ახალი მსოფლიო წესრიგის ჩამოყალიბება. სხვათაშორის ახალი მსოფლიო წესრიგის ჩამოყალიბების ინიციატივით თვითონ ჯო ბაიდენი გამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. მე მახსოვს ეს ბრიფინგი. დიახ, საშუალო დამთავრდა ეს მსოფლიო წესრიგი, მაგრამ ახლა როგორი, რა თქმა უნდა, მსოფლიო წესრიგში ამერიკის როლი მაინც დარჩება ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ გინდა არ გინდა არის რაღაც ახალი ძალები, რომელიც უნდა გაითვალისწინო მეტნაკლებად. რაც შეეხება ახლა მოდით 2-20 წელს რუსეთის ეკონომიკაზეც გეტყვით, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, რადგან ევროკავშირზე ვილაპარაკეთ. რუსეთმა მოახერხა საკმაოდ სწრაფად სამხედრო მრეწველობის განვითარება. ასეთი საინტერესო სტატიაც კი გამოქვეყნდა თავის ფოტოებით რუსეთის ერთ-ერთ ქალაქში, პურის საცხობი ქარხანაში, როგორ მზადდება დრონები. ანუ ერთი სამკრე მუშაობს პურსაცხოვს, მეორე სამკროში მზადდება დრონები და ისეც კი თქვა, რომ ახალ გამოშვებულ დრონებს პურის სუნის დისო. ხოდა ფოტოებიც იყო დადებული, როგორ გამოდის, ერთი არის პური გამოცხარი და მეორე მაგიდაზე არის დამზადებული დრონები. იყო ახლა ასეთი პროგნოზებია, რომ რუსეთის ეკონომიკა მხოლოდ 3 წელი გაუძლებს ამას და მეტი ვერა. მაგრამ მოდით გავიხსენოთ 2022 წლის პროგნოზი. რუსეთის ეკონომიკა ერთ წელიწად ჩამოიშლება. არც ერთი პროგნოზი არ არის გამართლებული. და გეტყვით რატომ? იმიტომ რომ ხრელებია. ხრელების გარდა არის დიდი სახელმწიფოები, რომლებიც სანქციებს არ მიუერთენ და აგრძელებენ, მათ შორის სამხედრო თანამშრომლობას რუსეთთან. ეს ფაქტია და არის ხრელები და ამ ხრელებში თვითონ ამერიკაც მონაწილეობს, ევროკავშირის წევრის ქვეყნებიც, რომლებმაც სანქციები დაუწესეს. აქედან გამომდინარე იმ პროგნოზის დაჯერ რუსეთის ეკონომიკა მდგომარეობას დიდხანს ვერ გაუძლებს, ეს ფაქტია, მაგრამ რამდენხანს გაუძლებს 3 წელიწადი, 5 თუ 10, ეს არავინ არ იცის. Ну, ახო, აი ამ დაძაბულობას ვერ გაუძლებს. ერთი არის მთავარი, რომ ეს დაძაბულობა რაც მალე მორჩება, ყველასთვის კარგია. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ განვითარება მშვიდობის გარეშე შეუძლებს, ბიზნესი იქ არის, სადაც არის მშვიდობა. რა თქმა უნდა. ხოლო ისედაც არის ომი, იქ არის მხოლოდ სამხედრო მრეწველობა. მეტი არ. რა თქმა უნდა, ეს არის საშიშროება. ეხლა კი არის ეს ზრდა უზრუნველყოფილი სამხედრო სამრეწველობის ზრდის ტემპებით და ამიტომაც არის 2.5-იანი 3%-იანი პროგნოზი, ვარაუდი, მაგრამ ეს არის მოკლევადიანი ეფექტი და ძალიან სახიფათო ბუმერანგის ეფექტით ხასიათდება ხოლმე. მოდით ეხლა, ესე იგი, აი საქართველოსზე ვილაპარაკოთ, ბატონო ლადო. აი ნახეთ, ესე იგი, ნუ ბჟეზინსკი თავის საჭადრაკო დაფაში რამდენიმეჯერ აახსენა საქართველოს. სხვათაშორის ძალიან ცოტა ქვეყანა ნახსენები აი ამ ის გეოპოლიტიკურ ნაშრომში. ასევე ჩვენ ხედავთ, რომ საქართველო არის აქტუალური. სანქციების დაწესება, თანაც ძალიან ოპერატიულად დააწესეს ეს სანქციები საქართველოს წინააღმდეგ. თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ეს ყველაფერი აი ამ გეოპოლიტიკური პროცესით არის გამოწვეული? იცით, ახლა ჯერჯერობით საკმაოდ რთულია მაგაზე ერთმნიშვნელოვანი პასუხის გაცემა. რა თქმა უნდა, თავიდანვე იყო მოწოდებები, რომ ის ცნობილი კანონი გამჭვირვალეობის არ ყოფილიყო მიღებული. ამას მოყვებოდა სანქციები, ამიტომ ერთი არის ის სიტყვათა წყობა, რის გამოც დაწესდა სანქციები. მეორე არის ის, რაც პრობლემატური არის. ამიტომ დღეს ვერ ვიტყვით, რომ ეს სიტყვათა წყობა, რომ ამ სანქციების დაწესდა ამ კანონის მიღებასთან დაკავშირებით, ეს ასე არ არის, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ეს ასეა, მაგრამ არის რეალური პრობლემაც. პრობლემა ის არის, რომ როდესაც 90-იან წლებში საუბარი იყო დიდ აბრეშუმის გზაზე და ამას ეს ცნობილი შევარდნაძის პროექტი იყო, თუმცა მე ნამდვილად ვერ ვიტყვი ეს შევარდნაძის, თვითონ მოვიდა თავში აზრა თუ
ვინმე მურჩია და ეს ვინმე უცხოელი იყო თუ ქართველი, არ ვიცი, მაშინ მე მასთან არ მუშაობდი. მაგრამ ეს აიტაცა მსოფლიომ, არა მარტო იმიტომ, რომ შევარდნაძე 90-იან წლების დასაწყისში ძალიან პოპულარული იყო ბერლინის კედლის დანგრევასთან, საბჭოთა კავშირის დანგრევასთან დაკავშირებით, არამედ იმიტომაც, რომ ყველა საწყობდა, დასავლეთს საწყობდა ალტერნატიული სატრანსპორტო დერეფანი ალტერნატიული რუსეთთან მიმართებაში. ეს ყველა მაიტაცა. Da im dros gačta evropuli projekti traseka, im dros gačta amerikuli projekti inogeti, anu traseka zogadi derepani satransporto, inogeti energetikuli derepani. Magram aghmosavletshi es orive derepani tavdeboda tsentraluri aziis kveqnebshi. Artseti ar midioda chinetam. Ekhla ukve erti gza erti sartqelis pirobebshi shva derepani midis chinetamde. Ekhla am derepnis amokmendeba vistvis ari qualaze tsudi. Პირველ რიგში მოსკოვისთვის. რა თქმა უნდა. ხო, ანუ პირველ ინტერი რო ეს დერეფანი ამოქმედეს არის მოსკოვი და ამ შემთხვევაში ჩინური მხარის მონაწილეობა არის გარკვეული უსაფრთხოების გარანტია, იმიტომ რომ ხო რუსეთი რომელიც არის ფაქტობრივად ომში დასავლეთთან ჩართული, ჩინეს ვერ გაუბედავს ბევრ ამას. დღეს რუსეთი არ არის ის ქვეყანა, რომ ჩინეს დაუპირისპირდეს პირიქით. ყველა დონით, მათ შორის ეკონომიკურად და პოლიტიკურად და საერთაშორისო დონეზე მისთვის ჩინეთთან ურთიერთობა. ეს არის გარკვეული ჩვენთვის ფარი დაზღვევა. მაგრამ მოდით ახლა ვთქვათ, ვის არაწყობს შუა დერეფნის ამოქმედება? ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს ამერიკელებს, რა თქმა უნდა. რატო არაწყობთ? იმდენ კი არა, რომ საქართველოს მტრები არიან, იმიტომ რომ ჩინეთის გაძლიერება არ უნდა. ხო, უნდა გაყიდოს ამ ჩინეთმა თავის პროდუქცია ევროპაში. პლუს თანაც ჩინეთი ამით გადის ევროკავშირზე. ამ წლის დასაწყისში გაფორმდა ძალიან მნიშვნელოვანი სავაჭრო შეთანხმება, ახალი სავაჭრო შეთანხმება ჩინეთსა და შვეიცარიას შორის. გაფართოებული სავაჭრო შეთანხმება, გაიზარდა მაჩვენებლები. ახლა გეკითხებით, ეს ჩინური ტვირთები შვეიცარიაში ევროკავშირის ქვეყნების გავლის გარეშე როგორ მოხდება? რა თქმა უნდა, ხო შეუძლებელია. მართალია შვეიცარია არ არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მაგრამ ერთიან ეკონომიკურ სივრცეშია და ევროკავშირის შუაგულშია. და ბუნებრივია, რომ ევროკავშირსაც სჭირდება ეს დერეფანი გამოყენებული იქნეს. თანაც შეხედეთ, საქართველოს რეგიონში არის ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც ერთდროულად აქვს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი ევროკავშირთან და ლამის 9 მილიარდიან ევროკავშირის სივრცესთან და ლამის 1 მილიარდ ჩინეთის სივრცესთან. ეს უნიკალურია. მეორე ასეთი ქვეყანა რეგიონში უბრალოდ არ არის. ამას სჭირდება გამოყენება. თანაც, როდესაც ჩინეთთან ფორმდებოდა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ვაშინგტონიდან უარყოფითი სიგნალები ნამდვილად არ მოდიოდა, რომ საქართველოს ამას მოგააკეთებ. არ იყო ასეთი რამ, თორე ვეჭოფრო თბილისს მაშინ გაებედა და არ დაეჯერებინა ბიზნესისთვის. ამიტომ ეს ხელშეკრულებები არსებობს. ჩინეთი დაინტერესებულია, ევროკავშირი დაინტერესებულია, ჩვენც დაინტერესებული ვარ და რატომ? ჩვენ გვჭირდება ეკონომიკური განვითარება. ნახეთ ახლა როგორია, ჩინეთს აქვს ეკონომიკური ინტერესი ამ დერეფნის ამოქმედების. ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს სამხედრო პოლიტიკური დაინტერესება. ახლა ეკონომიკა და პოლიტიკა ხანდახან ერთმანეთთან კონფლიქტშია, მაგრამ ჩვენი უმთავრესი ამოცანა არის, რომ რაღაცნაირად ეს კონფლიქტის სივრცე არისო საქართველო, ჩინეთსა და ამერიკას შორის. თუ კი ეს კონფლიქტი უნდა მოხდეს, ეს არ მოხდეს საქართველოში. ანუ მოხდეს გარკვეულწილად გაწონასწორება ეკონომიკური პროექტის და პოლიტიკური სტაბილურობის. ანუ ამერიკელებს ჰქონდათ განცდა, რომ მათი პოლიტიკური ინტერესები აქ საქართველოში დაცულია, ხოლო ჩინელებთან ჰქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ეკონომიკურად განვითარდეს. აი, როცა ანაკლის პროექტი ჩაიშალა, რამ ჩაშალა ანაკლის პროექტი? ჩაშალა იმან, რომ არ იყო ტვირთები. რატო არ იყო ტვირთები? იმიტომ არ იყო ტვირთები, რომ ჩინური ინვესტიციები გამოერიცხა. თანაც ამ დროს მუშაობდა სატრანსპორტო დერეფანი რუსეთზე გამავალი. ხო, თუ რუსეთზე გადის ჩინური ტვირთები რკინიგზით და მიდის ევროპაში, ხოლო შენ აღშენებ დიდ პორტს, სადაც ჩინური ინვესტიცია არ არის, რატო გადმოამისამართებ ჩინეთი ტვირთებს საქართველოზე გავლით? რა თქმა უნდა, არის ამდა ამას. და მე მახსენდება ძალიან ცნობილი ვიზიტი ჩვენი პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის ამერიკის შეერთებულ შტატებში. მაშინ ჯერ კიდევ დონალდ ტრამპია პრეზიდენტი, მაიკ პომპეოსთან სახელმწიფო მდივანთან არის შეხვედრა, მერე გაიმართა ბრიფინგი და მაიკ პომპეო იძახის ასეთ რამეს, რომ ანაკლის პორტში არ უნდა იყოს რუსული და ჩინური ინვესტიციები. ხო, რუსული გასაგებია, ორჯერ 2-4-ია ჩვენთვის, რუსეთი ოკუპანტია და დღესავით ნათელია, რომ არ უნდა იყოს, მაგრამ ჩინური ინვესტიციები არ იყოს,
ეს ნიშნავს, რომ ჩინური ტვირთები არ იქნება. რა თქმა უნდა. ამიტომ მეორე დღესვე, რაც ეს განცხადება გაკეთა ამერიკაში, ანაკლიის კონსორციუმი დატოვა ამერიკულმა კონტიჯგუფმა. Და რა მოითხოვა კონსორციუმმა? მთავრობიდან 400 მილიონიანი გარანტია, რომ ტვირთები თუ არ იქნება, ბიუჯეტიდან გადახდილიყო ფული. ხლა ბიუჯეტის პირიქით კონსორციუმს უნდა შექონდეს, პორტს უნდა შექონდეს ფული და არა ჩვენი გადახდილი გადასახადებით ვინახავდეთ იმას. მაშინ ამ შემთხვევაში რაში სჭირდება კერძო ინვესტორი, თუ სახელმწიფოს განითხოს ამ დღევანდელი მოდელი, როცა 51% რჩება სახელმწიფოს, ეს არის აბსოლუტურად სწორი, იმიტომ რომ ეს არის სტრატეგიული ობიექტი, ყოველ სტრატეგიული ობიექტის განკარგვის კონტროლის საშუალება უნდა ქონდეს მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს. ეს ამაში ორი აზრი არ არის. ხოლო ჩინური ინვესტიციები არის იმის გარანტი, რომ ჩინური ტვირთები იქნება აქ, მით უფრო რომ რუსეთზე გამავალი დერეფანი დაბლოკილია. ბატონო ლადო, სანამ ბოლო კითხვას დაგისვამდით, ანუ ესეც გლობალური კითხვა, რომელიც საქართველოს უკავშირდება და ეს კითხვა ეხება იმას, თუ რა გეოეკონომიკური ფუნქცია უნდა გააჩნდეს საქართველოს, რომ მოკლე ხანში საქართველო გახდეს ნამდვილად მაღალ განვითარებული ქვეყანა და კეთილდღეობის მიღწევა არ უნდა იყოს ადამიანისთვის, თუ კი მას სურს ეს კეთილდღეობა. მანამდე უბრალოდ მინდა კითხოთ ინფლაციასთან დაკავშირებით, თქვენი პროგნოზის თანახმად რამდენად საშიშია ეს პროცესი, შეიძლება გაგრძელდეს თუ არა ლარის გაუფასურება, თუმცა ლარის გაუფასურება შეიძლება ბიზნესისთვის, ვინც გარკვეულ პროდუქციას აწარმოებს, უკეთესიც კი იყოს, მაგრამ არის გარკვეული შფოთი მოსახლეობაში. რას ფიქრობთ? მოსახლეობაში რა შფოთია გასაგებია, იმიტომ რომ საქართველო იმპორტ დამოკიდებული ქვეყანაა, ჯერჯერობით იმპორტი 2.5-ჯერ ორთელ 17-ჯერ მეტია ექსპორტზე, სამოყვარებლო კალათაში 70%-ამდე იმპორტული საქონელია, იმპორტ დამოკიდებული, თუ კურსი ეცემა, ბუნებრივია ფასები გაიზრდება, ამას ვერ არ შეაჩერებს. საკრედიტო პორტფელები დოლარიზაციის ხარისხი. ამიტომ ეს პრობლემა მოსახლეობისთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. მაგრამ თავი რა არის? თავი ის რომ ფუნდამენტური ეკონომიკური პრობლემები, რომელიც გამოიწვევდა ლარის გაუფასურებას, უბრალოდ სახეზე არ არის. ეკონომიკური ზრდა არის, ინფლაცია ჯერჯერობით 3%-ამდეა, ანუ ყველაფერი ნორმალურად არის. მაშინ რა იწვევს ამას? ამას იწვევს არასტაბილურობა პოლიტიკური, ეს სანქციებთან დაკავშირებული განცხადებები, ის რომ დასავლეთმა სანქციები ცოტა ესეთი შენიღბული ფორმით მოქცა, ნახეთ, როცა მოსამართლეები მოახვედრა სანქციების ქვეშ, გვარები იქნა დეკლარირებული და ეხლა არის 30-კადზე ლაპარაკი თუ 34-ზე, ესეც ვერ გავიგე ზუსტად, ვიზია არ არის ცნობილი. Ну, ხლა მე ვფიქრობ, ამი დასავლეთმა კიდე რაღაც შანსი დაუტოვა გარკვეულ პოლიტიკოსებს, რომ ხვარიძახის ვიზია ეს აქცია. მაგრამ მოდით შევხედოთ ამას, რომ ასეთი განცხადებები უარყოფითად აიხება მოლოდინებზე. იგივე როცა ლონდონის ბირჟაზე ჩვენი ორი მსხვილი ბანკის აქციები გაუფასურდა, იქნება მოლოდინები, რომ რაღაცა ცუდი შეიძლება მოხდეს, უარყოფითი მოლოდინები, ამან გაზარდა მოთხოვნა ამერიკულ დოლარზე და ამან გამოიწვია ლარის გაუფასურება. ბუნებრივი ამის წამალი არის მხოლოდ ერთი, სტაბილურობა. მეტი არაფერი ამას არ უშველის. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მეორებ, ეკონომიკური ინსტრუმენტები, მექანიზმები ამისი არ არსებობს. ახლა იყო განცხადება პრემიერ-მინისტრის, იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის განცხადება, რომ არის გარკვეული არაკეთილსინდისიერი, იკვეთება ქცევა ზოგიერთი მონაწილის სავალუტო ბაზრის, თუ ეს მასე არის, შესაბამისი ზომები უნდა მიიღოს სახელმწიფო. და აი ეს ბოლო კითხვა საქართველოს გეოეკონომიკურ და გეოპოლიტიკური ფუნქციის შესახებ. რა როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა, რომელშიც პრინციპში მოდით ვთქვა, რა კრიტიკულათაც არ უნდა ვიყოთ განწყობილი, ძალიან ხშირად ვაკრიტიკებთ ხო აი ამ არსებულ მდგომარეობას, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან სტაბილური და ძალიან განვითარებული საბანკო სექტორი, ქვეყნის ბრძანეთ მაკროეკონომიკური მაჩვენებლები არის კარგ მდგომარეობაში, ამას პრინციპში ყველანაირი ექსპერტი დასავლეთ იქნება თუ აღმოსავლეთიდან ამას ამბობს. ინფრასტრუქტურა ვითარდება, ჩვენ ვართ ერთ-ერთი ჰაბი, ნუ ხდებით ერთ-ერთი ჰაბი სატრანსპორტო და რა ვიცი, რა გჭირდება კიდე? კიდე ბატონო, ჯერ ერთი საერთაშორისო ეკონომიკური ფუნქცია, როგორც გითხარით, ეს შევარნაძეს ეპოქაში გადაწყდა, როდესაც დიდ აბრეშუმის გზაზე ჯერ დემოკრატიული საფრთხილი თქვა და მე აბრეშუმის გზა, კი ბატონო. ეს უკვე საერთაშორისო ფუნქცია
დღეს ერთი გზა, ერთი სარტყელი, ჩინური პროექტი, ეს არ არის მარტო სატრანსპორტო დერეფანი, ეს არის ეკონომიკური დერეფანი. როდესაც საქართველო არა მარტო ტურიზმი უნდა გაატაროს, არამედ თვითონ გახდეს წარმოებელი. და ამ დერეფანი, ეს დერეფანი გამოიყენოს. ამიტომ ეს დერეფანი ბევრად უფრო კომპლექსურია, ვიდრე მხოლოდ სატრანსპორტო დერეფანი. Და გავიხსენებ შავი ზღვის მსგერზე გასადებ კაბელს, რომელიც ბრიუსელის პროექტია და ეს მნიშვნელოვანია და მასში ჩართულია აზერბაიჯანი, საქართველო, რუმინეთი და უნგრეთი. Да, аку ке саубария, ро ჩვენ არაუბროთ ელექტროენერგია უნდა გავატაროთ, არამედ თვითონ უნდა გავხდეთ წარმებელი გენერატორი. გენერატორი მწვანე ენერგიის, რაც მნიშვნელოვანია, ამიტომ ეს ყველაფერი საქართველოს სასიკეთოდ იმუშავებს, მუშაობს და იმუშავებს. მაგრამ ყველაზე მთავარი, რაც ჩვენ გვჭირდება, ეს არის აი რასაც ინგლისურად თავსოფლეში ეძახიან knowledge based economy. ცოდნაზე დაფუძნებული. ცოდნაზე დაყარებული ეკონომიკა. ხო, ამას ჭირდება დრო. ჭირდება ერთი 15 წელი მაინც, იმიტომ რომ ცოდნის მიღება. ცოდნა მოვიპოვოთ. ცოდნის მოპოვება ადვილად არ ხდება. და ცოდნის წარმოებას ნიშნავს მეცნიერების ხელშეწყობას და ამას ჭირდება დრო. ინვესტიციები. ამას ჭირდება დრო. არის წინვალე გამოცდილება, მაგალითად, შორსნო წავალთ იგივე სამხრეთ კორეა. კლასიკური ქვეყანა, რომელიც ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკით გახდა წარმატებული. ამას ჭირდება ესეთ მეცნიერების ისეთ დარგების განვითარება, როგორიც არის ხელოვნური ინტელექტი, კომპიუტერული ტექნოლოგია, სამედიცინო ფიზიკა, ბიოქიმია, ფარმაკოლოგია, ანუ მთელი რიგი დარგები არის ისეთი, რომელსაც ჭირდება პრიორიტეტულად აღიარება და შესაბამისი დაფინანსების უზრუნველყოფა. დღეს მსოფლიო გლობალიზებულია, ძალიან ბევრი ქართველი წარმატებული არის სამეცნიერო საქმიანობაში საზოგადოებრივად. შეიძლება მათი პატრიოტული ინტერესები და გამომდინარე დაინტერესება, მაგრამ როგორ არის იცით ის რომ აქ ჩამოვიდეს თუნდაც დროები წელიწადში ერთხელ ორჯერ და ქართულ კოლეგებთან რაღაცას აკეთებ, ბაზა უნდა იყოს. ბაზა რას ნიშნავს? მარტო ის კი არა რომ ადამიანს ხალფასი მისცე. არამედ უნდა შეექმნა სამუშაო პირობები და ეს უნდა გახდეს პრიორიტეტული. აი ნახეთ როგორ არის, თუ ამას 15 წელი უნდა, თუ ამას დავიწყებთ 2020-ში, გვექნება 2029-ში. დავიწყებთ 2025-ში, გვექნება 2040-ში. მარტივი არითმეტიკა. რაც მალე დავიწყებდით, მით უკეთესი იქნებოდა. ბატონულად უღრმესი მადლობა ამ ძალიან მნიშვნელოვანი საუბრისთვის და თქვენი შეფასებებისთვის და ანალიზისთვის ვითარების გლობალური და ლოკალური პროცესების, რომელიც ჩვენთან ვითარდება, კიდევ ერთხელ გიქდით მადლობას მოგზანებისთვის და ჩვენ მაყურებელს კი დავემშვიდობებით პარასკევამდე, კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა.